მეგახლავართ ბაჩანა ჭანტურია, სოხიშვილების მსახიობ მოცეკვავე, აფხაზეთიდან, კერძოდ სოხუმიდან. სამი წლის ვიყავი დაახლოებით, რომ სამწუხაროდ მოგვიწვია ჩვენი ქალაქის დატოვება. Რა თქმა უნდა, რთული არის იმის გახსენება, თუ რა გავიარეთ, რა გამოვიარეთ, მაგრამ კარგად მახსენდება რაღაც დეტალები, რომელიც დაილექა ჩემს ბავშვობაში, ის ზღვის სანაპირო, სახლი, ეზო, რაც მშობლებმა შემოგვინახეს იქიდან წამოღებული ქართული ჩოხის ქამრის დეტალებია, ვერცხლის, რომელმაც შემდეგ ჩემში გააღვიძა ალბათ ჩემი პროფესიას და დღეს ჩემი ინტერესი სიძველისადმი. ეს ნივთები, რა თქმა უნდა, ჩემს სახლში დღეს საპატიო ადგილს იკავებს. დარწმუნებული ვარ დაუბრუნდებით, ისევ ჩვენი ღრმა პატივისცემით და მეგობრული განწყობით იმ ხალხის მიმართ, ვინც იქ დარჩა. კონკრეტულად აფხაზები და არამხოლოდ აფხაზები, იქ სხვა კუთხის შვილების ცხოვრობდნენ თანაცხოვრებით, რა თქმა უნდა. გავაღვიებთ ისევ იმ მეგობრულ ურთიერთობას, იმ მეზობლობას, იმ ნათესაურ კავშირებს, რაც გაგვაჩნდა. ის კილომეტრები, რაც ჩემი სახლიდან თბილისიდან არის იქ ყოფ ჩემს სახლამდე, ჩამბის ქუჩამდე, 427 კილომეტრი და რაღაც მეტრებია. და დარწმუნებული ვარ, მშვიდობა იქნება და ჩვენ დაბრუნების, როგორც კი იქნება დაბრუნება და იმის შესაძლებლობა, ამ 427 კილომეტრს ეკვით გავივლი აუცილებლად.